სამტრედიაში სოფელ მესამე მიწა ბოგირში მოსახლეობამ აქცია გამართა და სოფლის მხარდაჭერის პროგრამა გააპროტესტა. მათი თქმით, პროექტის ფარგლებში გაზი 55 ოჯახისთვის უნდა შეეყვანათ, თუმცა 16 ოჯახს ბუნებრივი აირი ამ დრომდე არ მიეწოდება. ადგილობრივების განცხადებით, მიზეზი სახლებში გლობალ ტივის სატელიტური ანტენების დაყენებაა. Სოფელ მესამე მიწა ბოგირაში მოსახლეობამ აქცია გამართა და სოფლის გაზიფიცირების პროგრამა გააპროტესტა. მათი თქმით, ტერიტორიული მართვის ორგანოს თანამშრომელმა განუმარტა, რომ გაზი გლობალ ტივის სატელიტური ანტენების დაყენების გამო არ შეუყვანეს. მიძახის თვითონ თავრობის წარმომადგენელი შენ არავითარ შეპროვოკატორო, არავითარ შემთხვევაშიო გაზ შენზე არ მოვაცემიებს სატელიტურ ანტენებს როდე იდგება. ასე თუ უბედურობა გახდებოდა, ამის სალაპარაკო გახდებოდა, არ აი თავრობა კივის რა თავრობა ამარა მიიკითხავს მე ანტენას დავდგა თუ ჩემო ჯას ასას გავაკეთე. შეკრებაზე გამგეობის რიგითი თანამშრომელი ლალი ხუჭუაც მივიდა და მოსახლეობას აქციის გამართვისთვის უსაყვედურა. ამ ყველაფერს მათ შორის შელაპარაკებაც მოყვა. ხუჭუამ აქციის გადაღებაში ხელი იმფო 9 ჟურნალისტებს შეუშალა. მოსახლეობა აღნიშნავს, რომ გლობალ ტივის სატელიტური ანტენების მონტაჟს გამგეობიდან ჯერ კიდევ წინა თვეებში უკრძალავდნენ. დაზა ხუჭუა იყო თუ ვებყია სტურუა ჩვენი ისა სოფლის დეპუტატი ყველანი იქ იყვნენ. ისიც დაყვებოდნენ მერე. Ну, არ დაიდგათო. ერთად ოჯახში მივიდა და არ დაიდოთ ადამიანო სამსახურიდან მოხსნია. მეცხრიერხის გადამღები ჯგუფი სამტრედიის მუნიციპალიტეტის გამგეობაში მივიდა და რწმუნებულთან გიული ხუჭუასთან გასაუბრებას სცადა. თუმცა დაცვის პოლიციამ ჩვენ შენობაში არ შეგვიძლია. თავად ხუჭუამ ჩვენთან საუბრისთვის დრო ვერ გამონახა, რადგან მისი თქმით პარტიული საქმიანობა ჰქონდა შესასრულებელი.